დღეს საოცარი დღეა. დღეს ყველაფერი საუკეთესო მელოდება. მე მიყვარს ჩემი ფერადი და ხასხასა ცხოვრება. მე ვთავისუფლდები საკუთარი თავის შეზღუდვებისაგან და ვაძლევ თავს უფლებას ვიყო გახსნილი და მიმღები ყველა შესაძლო ცვლილებებისა და პოზიტიური ენერგიებისთვის, რომელიც ჩემს უმაღლეს კეთილდღეობას ემსახურება. მე ყველაფრისთვის გადავიხადე და უკვე მაქვს უფლება მივიღო ყველა სიკეთე და სიხარული სამყაროსგან. მე თამამად გამოვხატავ ნებელობას, ვიყო თავისუფალი და ბედნიერი. მე უარს ვამბობ საკუთარი თავისა და სხვების განსჯაზე. მე ყოველთვის ვენდობი საკუთარ ძალებს და სიხარულით ვიღებ პასუხისმგებლობას ჩემს ცხოვრებაზე, ჩემს ქმედებებზე, ჩემს სიტყვებზე. ჩემი ხმა ძლიერია და გამოხატავს ჩემს სათქმელს მყარად და მკაფიოდ. მე გამოვხატავ ჩემს თავს ავთენტურად და პატიოსნად. სიყვარულით და სიკეთით ვსაუბრობ საკუთარი თავისა და სხვების მიმართ. მე მჯერა ჩემი სიტყვის ძალი. ჩემი ყოველი სიტყვა არის უდიდესი განაცხადი. ჩემი ყოველი სიტყვა ქმნის ჩემს ახალ მომავალს. მე ვუკვირდები ჩემს ფიქრებს, ვუკვირდები ჩემს სიტყვებს, ვავსებ მათ სიხარულით, სიცხადით, სინათლით, ბედნიერებით და შემდეგ გამოვთქვამ მათ.